როცა გებულობ, რომ უკვე გამოძახებული ხარ და უნდა ჩახვიდე ნაკლებში, აი ისეთი ემოციებით ხვდები და ისეთი სიხარულით მართლა ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ისეთი მეგობრული, ისეთი ოჯახური გარემო არის, რომ ასე ვთქვათ, არა მხოლოდ მოედანზე, არამედ მოედნის გარეთ ყველაფერი უნდა დადო ამ ბიჭებისთვის და ამ გულშემატკივრებისთვის, იმიტომ რომ ალბათ გარედანაც ამჩნევენ, რომ გუნდში ძალიან ერთსულოვნება არის, ერთი დიდი ოჯახი ვართ, რომლებიც ჩვენი მიზნისთვის ყველაფერს ვაკეთებთ. ნუ რა თქმა უნდა, ინდივიდუალურად კარგია, როცა რაღაც კარგს აკეთებ, მაგრამ ჩემი აზრით პრიორიტეტული ჩემთვის არის გუნდთან ერთად წარმატება, იმიტომ რომ გუნდის გარეშე შენ ვერ იქნები, ვერც ინდივიდუალური ფეხბურთელი და ვერც, ასე ვთქვათ, ვერაფერს ვერ მიაღწევ გუნდის გარეშე. და მე ვცდილობ, რომ რაც თვისებები მაქვს გუნდს მოვახმარო ისევ და გუნდის წარმატება ჩემთვის პირველი არის და შემდეგ ინდივიდუალური. კიდე ერთი კაცი ყავს. ორი ყავს უკვე, მაგრამ არ უფხის და.